ალექსანდრას ფიტნეს კლასს წარმოგიდგენთ ლიმონათი ზედაზენი დიეტური, 0% შაქარი, 100% გემო. დილა მშვიდობისა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით მეორე ჩართვაზე. დღეს ვავარჯიშებთ პრესის კუნთებს, ასე რომ ამყევით, გადავიდეთ პირდაპირ ხალიჩაზე და ხალიჩაზე უკვე გავაკეთოთ ტვისტი, ანუ ტრიალი წელის, რომელშიც დაგვეხმარება ნებისმიერი სფეროს ფორმის ნივთი, ნებისმიერი ნივთი, რომელსაც დავიჭერთ ამ მდგომარეობაში და გადაგვატრიალებს და გადმოგვატრიალებს მარჯვენა და მარცხენა მხარეს. 1 2. დავთრიმოთ ფეხები კარგად. გადავიდეთ 45-40 გრადუსზე, სანამდეც შეგვიძლია და პრესის მეშვეობით კარგად დავატრიალოთ. იატაკს შევახოთ ბურთი, ან ნებისმიერი რაც გვიჭირავს ხელში. და კარგად დავატრიალოთ, რაც მთავარია, რომ გვერდებიც ჩაერთოს ამ ყველაფერში. და მივიღოთ ლამაზი თხელი წელი შედეგად. 30 წამის განმავლობაში გავაკეთოთ მარჯვენა და მარცხენა მხარეს ტრიალი. არ მოგვეზრდეთ, მთავარია, არ დააგდოთ მოტივაცია. ის ჟინი რაც გვამოძრავებს, რა თქმა უნდა, ივლისი-აგვისტოს თვეებში განსაკუთრებით, როდესაც მოდის ბიკინის სეზონი, რამდენიმე წუთი გადავდებ ჩემს ბურთს და გადავალ შემდეგ მოძრაობებზე. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერში დაგვეხმარება ინტენსიური ვარჯიში, სწორი კვება, ბევრი წყალი დღის განმავლობაში რაც შეიძლება. თუმცა ისიც მინდა გითხრათ, რომ პრესის დასაყენებლად არ არის საჭირო ასობით და ათასობით მოძრაობის გაკეთება მონოტონურად. ამისათვის, როგორც გითხარით, უკვე მეტი წილი მოდის კვებაზე, ნაკლებ ცხიმიანზე, ბევრ წყალზე, როგორი მეტაბოლიზმი გვაქვს, ნივთიერებათა ცვლა ორგანიზმში. და რა თქმა უნდა, კარდიო ვარჯიშები, რომლის მეშვეობითაც სისხლის მიმოქცევა ჩქარდება, შესაბამისად ლიმფური სისტემაც წესრიგდება და ცხიმების წვა იწყება ინტენსიური ორგანიზმში. გადავიდეთ შემდეგ მოძრაობაზე, აქ უკვე წელი დავატრიალოთ პლანკის მეშვეობით. 1 2 1 2. კარგად გაამაგრეთ ფეხები იატაკზე, ფეხის წვერებზე, იდაყვებზე დაეყრდენით და თეძო დავადოთ იატაკს. 1 2. გავშეშდეთ რამდენიმე წამი და კლდეზე ცოცვის იმიტაცია გავაკეთოთ. 1 2 1 2 1 2. ავაჩქაროთ. რამდენიმე წუთი შევისვენოთ, დავლიოთ წყალი და მე ისევ დაგიბრუნდებით მესამე ჩართვაში, დავამატოთ განსხვავებული ვარჯიშები და შემდეგ თავად აირჩიეთ თუ რომელი უფრო მოუხდება თქვენს ორგანიზმს, თქვენს სხეულს და რომელი უფრო კარგ შედეგს მოგცემთ სულ რაღაც 3-4 კვირაში, ასე რომ არ მოდუნდეთ, რაც მთავარია. ალექსანდრას ფიტნეს კლასს წარმოგიდგენთ ლიმონათი ზედაზენი დიეტური, 0% შაქარი, 100% გემო.